Om Namo Bhagavate Vasudevaya. Om Namo Bhagavate Vasudevaya. Narenam Namaskrityam Naram Chaiva Narottamam Devim Saraswatim Yasam Tato Jayamujirayet Nashta Prayesha Bhadreshu Nityam Bhagavata Sevaya Bhagavati Uttama Shloke Bhakti Bhavati Naishtики. Перед чтением Шримад Бхагаватам следует выразить почтение личности Бога Нараяни, Нараяни Риши, лучших людей, автору Шри Вьясадеви и богини Матери Сарасвати, богини учености. Благодаря регулярному посещению лекций по Шримад Бхагаватам, все, что вызывает тревогу в сердце, почти полностью уничтожается. И тогда любовное преданное служение Господу, воспеваемого в трансцендентных песнях, становится необратимым. Итак, 56-57 текст. Санскрит, я прочитаю. Он будет на грузинском, а не на Твасу Прабху. Да, простите, да. Да. Не, все нормально. Kas ვკითხულობთ Შრიმად ბჰაგავატამს მეექვსე სიმღერას პირველ თავს და 56-57 ლექსს. Окей. Аям хишрута сампаннах шила врита гуналаях дрита врато мридурдантах сатьяван мантра вичучих гур атитхи вриданам шушрушур ахам анахан гритахах сарвабута сухрит садхур митавак анасуякахах. Так, почитаем перевод. В юности этот брамана Джамила изучил все веды, был благонравным, праведным и очень добродетельным. Он неукоснительно исполнял все предписания вед, был кроток и учтив, держал в узде ум и чувства. А Джамила всегда говорил правду, умел верно произносить ведические мантры и был очень чистоплотен. Он чтил духовного учителя, бога огня, гостей и старших членов семьи. Ему была чужда гордыня, он был справедлив и добр ко всем, благовоспитан, говорил очень обдуманно и никому не завидовал. Მარგმანი. ყმაწვილობიდანვე ეს ბრაჰმანი აჯამილა ვედებს სწავლობდა. ის მაღალი ზნეობით, სამაგალითო ქცევითა და სიკეთით გამოირჩეოდა. კიცად იცავდა რა ვედების დანაწესებს. იგი მეტად მოკრძალებული და თავაზიანი იყო. საკუთარ ჭკუასა და გრძნობებს მართავდა. გარდა ამისა, იგი ყოველთვის ალალ მართალი გახლდათ. უშეცდომოდ გალობდა ვედურ მანტრებს და სისულთ თავითაც გამოირჩეოდა. აჯამილა პატივისცემით ეპყრობოდა თავის სულიერ მოძღვარს, ცეცხლის ღმერთს, სტუმრებსა და ოჯახის უფროს წევრებს. მისთვის უცხო იყო ამ პარტავნობა, იყო სამართლიანი და კეთილი, ყველა ცოცხალი არსებისადმი. გამოირჩეოდა ზრდილობით, დაკურებულად საუბრობდა და არც არავისი შურდა. Комментарий по божественной милости Абхайчан Равинда Бхактивинода Свами Шрилы Прабхупады. Ямадуты и посланцы Ямараджи объясняют, что есть благочестие и что есть грех. И как живое существо запутывается в сетях материального мира. Рассказывая о жизни Аджамилы, они отмечают, что в прежние времена он был знатоком вед. Кроме того, он был благовоспитан, чистоплотен и не злобив. Поистине он был образцом добродетелей, то есть образцовым браманом. Браман должен исполнять все предписания вед, быть праведным и очень добродетельным. Таковы, согласно этим стихам, признаки благочестия. Шрила Вирагава Ачарья поясняет, что слово «дриттаврата» здесь значит «дритам вратам стрисанга рахитьятмака брамачари рупам». Как истинный брамачари, Аджамила хранил целомудрие, был мягкосердечен, правдив, чист в помыслах и делах. Я читаю весь комментарий, да, я прошу прощения, а потом уже вы, да? Да. Как же случилось, что он пал, и просто мне важно самому тоже впитать еще раз комментарий Шрилы Прабхупады сразу.
Как же случилось, что он пал, едва не предстал перед судом Ямараджи? Обо всем этом будет рассказано далее. Пожалуйста. კომენტარები. იამარაჯას ებღურები იამადუტები განმარტავენ თუ რა არის ღვთისმოსაობა და რა არის ცოდვა და როგორ ხდება ცოცხალი არსება მატერიალური სამყაროს ტყვეობაში. აღწერენ რა აჯამილას ცხოვრების ამბავს, ისინი ყვებიან, რომ ადრეული ასაკიდანვე ის ვედებს სწავლობდა. იყო ზრდილი, ფაქიზი და გულკეთილი, ყველასადმი კეთილგანწყობილი, სამაგალითო ღირსებებით შემკული. სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, იგი სრულყოფილი ბრაჰმანივით იქცეოდა. ბრაჰმანი ღვთისმოსავი უნდა იყოს, ასრულებდეს ვედების დანაწესებებს, იცავდეს ყველა შეზღუდვასა და მოთხოვნას, იყოს წმინდანი და სიკეთის მთესველი. ამ ლექსების მიხედვით ასეთია ღვთისმოსაობის ნიშნები. შრილა ვირარაქავაჩარია განმარტავს, რომ თრიტა ვრატა ნიშნავს თრიტამ ვრატამ, სტრი სანგა რაჰიტიატმაკა ბრაჰმაჩარია რუპამ. სხვაგვარად რომ ვთქვათ, აჯამილა სრულყოფილი ბრაჰმაჩარივით იცავდა უბიწობას. იყო მეტად გულკეთილი, ალალმართალი და წმინდა ფიქრთაც და საქმითაც. თუ როგორ დაეცა იგი ამდენი ღირსების მიუხედავად და როგორ აღმოჩნდა იამარაჯას სასჯელი საფრთხის წინაშე, მომდევნო ლექსებში იქნება მოთხრობილი. კომენტარების დასასრული. Om Gyana Timirandasya Gyananjana Shalakaya Chakshurunmiritamina Tasmai Shri Gurave Namaha Shri Chaitanya Manobishtam Stapitam Yena Bhutale Swayam Rupakadamayam Dadati Svapadantikam Vandeham Shri Guru Kshudapadakkamalam Shri Gurun Vaishnavamsya Shri Rupam Sagrajadam Sahagana Raghunatam Vidam Tam Sajivam Sadvaitam Savadhutam Parijana Sahitam Krishna Chaitanya Devam Shri Radha Krishna Padam Sahagana Lalita Shri Vishakhan Vitamscha. Hey Krishna Karuna Sindhu Dina Bandhu Jagat Pate Gopisha Gopika Kanta Radha Kanta Namostude Tapta Kanchana Gaurangi Radhe Vrindavanishwari Rishabhanu Sute Devi Pranamami Hari Priye Vancha Kalpa Tarubhyascha Kripa Sindhu Devacha Patitanam Pavanebhyo Vaishnavebhyo Namo Namaha. Nama Om Vishnu Padaya Krishna Prishthaya Bhutale Srimati Bhaktivedanta Swami Namine Namaste Saraswati Devi Gauravani Pacharine Nirvishesha Shunyavadi Paschatya Devshtayine Shri Krishna Chaitanya Prabhu Nityananda Shri Advaita Gadadhara Shivasadi Gaura Bhaktavinda Hare Krishna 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 Hare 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 Rama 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 Hare Hare Mukam karoti vacharam pangumlam kritivirim yatkripata maham vande Shri Gurum Dinataranam Парамананда Мадавам Шри Чайтанья Вишварам. Можем еще стих прочитать. В юности этот брамана Джамила изучил все веды, был благонравным, праведным и очень добродетельным. Он неукоснительно исполнял все предписания вед, был кроток и учтив, держал в узде ум и чувства. А Джамила всегда говорил правду, умел верно произносить ведические мантры и был очень чистоплотен. Он чтил духовного учителя, бога огня, гостей, старших членов семьи. Ему была чужда гордыня, он был справедлив и добр ко всем, благовоспитан, говорил очень обдуманно и никому не завидовал. კიდევ ერთხელ წავიკითხოთ თარგმანი. მაწვილობიდანვე ეს ბრაჰმანი აჯამილა ვედებს სწავლობდა, ის მაღალი ზნეობით, სამაგალითო ქცევითა და სიკეთით გამოირჩეოდა. მტკიცედ იცავდა რა ვედების დანაწესებს, იგი მეტად მოკრძალებული და თავაზიანი იყო, საკუთარ ჭკუასა და გრძნობებს მართავდა. გარდა ამისა, იგი ყოველთვის ალალმართალი გახლდათ, უშეცდომოდ გალობდა ბედურ მანტრებს და სიზუფთავითაც გამოირჩეოდა. აჯამილა პატივისცემით ეპყრობოდა თავის სულიერ მოძღვარს, ცეცხლის ღმერთს, სტუმრებსა და ოჯახის უფროს წევრებს. მისთვის უცხო იყო ამპარტავნობა, იყო სამართლიანი და კეთილი ყველა ცოცხალი არსებისადმი. გამოირჩეოდა ზრდილობით, დაკვირვებულად საუბრობდა და არც არავის იშურდა. Харе Кришна, доброе утро всем преданным слушателям, всем, кто присоединился к этому Шримад Бхагаватам. Харе Кришна, დილამშვიდობისა ყველას, ვინც ყველა ერთგულს, ვინც შრიმად ბჰაგავატამს, დღევანდელ შრიმად ბჰაგავატამს შემოუერთდა. Шримад Бхагаватам — это ведическое произведение, которое является единственным писанием в мире, способное дать ответы на все наши вопросы. შრიმად ბჰაგავატამი არის ვედური ნაწარმოები,
ერთადერთი ნაწარმოები, რომლებსაც შეუძლია ყველა ჩვენს შეკითხვას უპასუხოს. Шрила Прабхупада говорил часто о том, что вера человека, она может быть изменена, потому что вера – это то, что может находиться под влиянием гун материальной природы. Но религия – это наша вечная религия, это то принципы, которые имеют постоянство, в отличие от вероучения. Прабхупада ამბობდა ხშირად, რომ რწმენა ადამიანს შეიძლება შეეცვალოს, რადგან რწმენა სხვადასხვა მატერიალური გუნების გავლენის ქვეშ შეიძლება იყოს, მაგრამ რელიგია, პრაბჰუპადა ამბობდა, რომ ეს არის მარადიული პრინციპების დაცვა. Например, человек может верить всю свою жизнь, верить в силу научно-технического прогресса, верить в себя или верить в атеизм даже. ადამიანს შეიძლება მთელი ცხოვრება სჯეროდეს საკუთარი თავის, სჯეროდეს მეცნიერული პროგრესის, სჯეროდეს ათეიზმის. Он может верить в ту или иную религиозное вероучение, но все эти виды веры, они могут меняться естественным образом. მას შეიძლება სწამდეს რომელიმე რელიგიური სწავლების, თუმცა ეს მისი რწმენები შეიძლება შეიცვალოს ასე თუ ისე. Но религия, Прабхупада говорит, что религия – это то, что имеет неизменную природу, и оно связано с долгом живого существа. მაგრამ შრილა პრაბჰუპადა ამბობს, რომ რელიგიას აქვს უცვლელი ბუნება და ის დაკავშირებულია ადამიანის ცხოვრების ვალთან, მოვალეობასთან. То есть долг это имеется в виду, что то, что человек должен обязан делать, его называют дхармой, да, мы называем это дхармой, это то, что человек должен обязан делать то, что необходимо ему для его человеческой жизни. მოვალეობა დჰარმა არის ის, რაც აუცილებელია, რომ ადამიანმა გააკეთოს. მისი ცხოვრებისთვის ეს აუცილებელია. И поэтому, если человек находится на уровне истинной религии, то не может быть никакой речи о том, чтобы он прекратил исполнение своего долга. და ადამიანი თუ ჭეშმარიტი რელიგიის გზას ადგას, არანაირი საუბარი არ შეიძლება იყოს იმაზე, რომ მან შეწყვიტოს თავის მოვალეობის შესრულება. Мы видим вот в случае с Аджамилой в этом стихе и в этой истории, что Аджамила, он был браманом, и как браман у него была вера в то, что ему была вера в то, что ему необходимо следовать определенным принципам ведической культуры, то есть культуры, основанной на гуне благости. აჯამილა იყო ბრაჰმანი და ჩვენ აქ ვხედავთ, რომ მას ჰქონდა რწმენა შეესრულებინა მიყოლოდა ვედურ პრინციპებს, რომლებიც დაფუძნებულია სათნოების მოდუსზე. Но его вот эта привязанность к этой чистой гуне благости, она носила больше характер такого определенного вероучения. Это не было укоренено у него на уровне глубокого религиозного понимания, почему этому необходимо следовать. მას რადგან მას ამისადმი რწმენა იყო, როგორც სწავლებისადმი რწმენა, მაგრამ ეს არ იყო მასში ღრმად გამჯდარი, თუ რატომ უნდა მიჰყოლოდა და დაეცვა ეს ყველაფერი მას. Потому что это чувство долга, истинное чувство долга, религиозного долга, оно заключено в том, что
этот долг, он связан непосредственно с личностью Бога. Это не просто долг по отношению к какой-то касте, каким-то убеждениям, связанным с его происхождением. რადგან სინამდვილეში მოვალეობის გრძნობა დაკავშირებულია ღმერთს და არა რომელიმე კასტას ან რომელიმე წარმომავლობას ან სწავლებას. Аджамил был браманом по происхождению, и поэтому с самого детства он прошел необходимое воспитание как браман и необходимое образование. Он прошел через Гурукулу, он учился в Гурукуле у духовного учителя, и он это прошел в соответствии со своим происхождением, поскольку он относил себя к касте браманов. აჯამილა ბრაჰმანის კასტას ეკუთვნოდა წარმომავლობით და შესაბამისად მან გაიარა სხვადასხვა სწავლებები, ბრაჰმანული სწავლებები ბავშვობიდან გაიარა, რადგან ის იყო ბრაჰმანის кастაში. Но вот это браманическое воспитание и знания, которые он получил в результате обучения в школе под руководством духовного учителя, еще не сделало его преданным Господа. Он не понял, что вся эта система, она существует для того, чтобы человек поддерживал в себе чистоту, которая необходима для развития отношений с Господом. თუმცა ამ ბრაჰმანულმა სწავლებებმა, რომელსაც ის გადიოდა გურუკულაში, სულიერი მოძღვრისა და მხედველობის ქვეშ, არ აქცია ის ერთგულად. ის ვერ მოხდა, რომ ეს ყველაფერი თუნდაც სათნოების სიწმინდის დაცვა იყო იმისთვის საჭირო, რომ ღმერთთან დაამყაროს ადამიანმა კავშირი. Его духовный учитель, он также был браманом, и его духовный учитель считал своим долгом дать этому ученику браманическое воспитание, и он успешно это выполнил. Поэтому именно благодаря его духовному учителю все эти качества развились в Аджамиле. მისი სულიერი მოძღვარი იყო ბრაჰმანი და მისი მოვალეობა იყო, რომ მისთვის ბრაჰმანული ცოდნა გადაეცა, აღეზარდა ბრაჰმანივით აჯამილა და მან წარმატებით გააკეთა ეს და ზუსტად ამის გამო აჯამილაში გამოვლინდა ეს თვისებები, რაც აქ არის ჩამოთვლილი. Но говорится, что человек не может стать учителем, отцом или матерью, если он не знает науку о Боге. Истинный гуру – это тот, кто знает науку о Боге. მაგრამ ნათქვამია, რომ ადამიანი ვერ გახდება სულიერი მოძღვარი, მასწავლებელი ან დედა, თუ მან არ იცის მეცნიერება ღმერთის შესახებ. ნამდვილმა გურუმ უნდა იცოდეს მეცნიერება ღმერთის შესახებ. Кришна – это не дешевка. Наука о Боге – это не дешевая вещь. Это не такая вещь, что ее можно просто выучить и таким образом стать преданным. კრიშნა არ არის იაფფასიანი რაღაც, ღმერთის შესახებ მეცნიერება არ არის იაფფასიანი რაღაც, რაც მარტივად შეგიძლია მოიპოვო და ამგვარად გახდა ერთგული. То есть наука о Боге – это процесс постепенного, глубокого постижения абсолютной истины через непосредственное вовлечение чувств в служении Господу. ღმერთის შესახებ მეცნიერება არის პროცესი, რომლის დროსაც ადამიანი თავის გრძნობებს ღმერთის მსახურებაში მიმართავს და ეს ხდება ხანგრძლივად და ამგვარად მიიღწევა ერთგულება. Если чувства, они не вовлеклись в служение Господу, если чувства, они гуляют на свободе в этом материальном мире, то такой человек находится в очень опасном положении, даже если он очень высокообразованный браман. და თუნდაც ადამიანი ძალიან განათლებული ბრაჰმანი იყოს, თუ მისი გრძნობები არ არის ჩართული უფლის მსახურებაში და თავისუფლად არის, ის ძალიან სახიფათო მდგომარეობაში იმყოფება. Это в Ведах сравнивается со шлюпкой или с кораблем в открытом океане. Ну, корабль – это более такое сооружение уже более устойчивое, но как вот шлюпка, потому что один человек в открытом океане, каким бы он браманом ни был, но он подвергается
воздействию внешних сил. И эти внешние силы могут в любой момент сбить его или привести его к какой-либо к нарушению вот тем принципам, с которыми он жил до этого. და ეს შედარებულია ღია ოკეანეში რომ იყოს მარტო პატარა ნავში ადამიანი და ის რაც არ უნდა ძლიერი იყოს, მაინც ექცევა ამ ოკეანის სხვადასხვა ტალღების და სხვადასხვა რაღაცების ზემოქმედების ქვეშ. Поэтому, подобно тому, как корабль в открытом море, как его бросают, и для того, чтобы, когда корабль, он пришвартовывается к берегу, он бросает якорь, и благодаря якорю он держится на берегу, либо он может, у него есть четкий курс, по которому он идет к цели. Подобно же этому человек должен всю свою деятельность, брахманическую деятельность подчинить тому, кто является источником этого брамана, парабраманом. То есть он должен быть, всегда находиться в связи с парабраманом. როგორც გემი თუ ნაპირზე ის ღუზას წევს და ამგვარად არის მყარად, ხოლო თუ წყალში მას აქვს კონკრეტული კურსი საიდანაც მიემართება, ადამიანის ამ ბრაჰმანის წყაროსთან უნდა იყოს კავშირში, პარაბრაჰმანთან უნდა დაამყაროს მან კავშირი. И если у человека есть вот такой духовный учитель, который знает, для чего он обучает своего ученика, то есть каков курс, по какому курсу он должен идти. Если это не просто обучение каким-то брахманическим качествам, да, и наделение шнуром брахманическим, а у этого учителя есть этот курс, то есть к чему все это он делает, тогда такой ученик и такой учитель, они оба будут надежно защищены. თუ მასწავლებელმა იცის მიზანი ის რისთვის ასწავლის თავის მოსწავლეს და საიდკენ უნდა იაროს მან და ეს ყველაფერი რისთვის არის საჭირო და არა მხოლოდ ბრაჰმანული შნურის წამსმევა და სხვადასხვა რაღაცების მხოლოდ თეორიის დონეზე მიცემა, მაშინ სულიერი მოძღვარიც და მოსწავლეც დაცულები არიან. Мы видим на нашем примере очень много таких случаев, когда мы подвергаемся воздействию внешних сил и стоим перед выбором, и становимся перед выбором, как же поступить. Чувства, они хотят одного, разум говорит другое, описания говорят третье, то есть возникает такая дилемма, то есть как в той или иной ситуации мы должны поступить, чтобы оставаться трезвым, в своем трезвом сознании, в сознании Кришны. და ზოგჯერ ჩვენ გარეშე მოქმედებების გამო აღმოჩნდებით ხოლმე ისეთ სიტუაციაში, როდესაც გრძნობებს ერთი რამ უნდა გონება მეორეს გვეუბნება წმინდა წერილები მესამეს და ამგვარად ადამიანი გარკვეულ დილემაში იმყოფება თუ როგორ უნდა რა არჩევანი უნდა გააკეთოს და როგორ უნდა მოიქცეს. И если у нас нету, если мы строго следуем наставлениям истинного духовного учителя, который имеет эту связь с абсолютной истиной, с Верховным Господом, и если мы следуем его наставлениям, тогда автоматически мы также обретаем эту связь с Верховным Господом. და თუ ჩვენ ვიცავთ მივყვებით სულ ჩვენი სულიერი მოძღვრის დარიგებებს, რომელიც დაკავშირებულია უზენაეს უფალთან, ამგვარად ჩვენც ვამყარებთ კავშირს უზენაეს უფალთან. То есть в этом заключается смысл. История Аджамилы дает очень много уроков, очень много важных уроков для того, чтобы живое существо наконец-то пришло к конечной цели своей жизни. И поэтому шестая песня Шримад, поэтому эта история Аджамилы находится, именно вот описывается в 6-й песне Шримад Бхагаватам, то есть можно сказать, что 6-я песня это как
как перепутье, это как место, откуда окончательно должен быть сделан выбор в пользу принятия истинного духовного учителя. და აჯამილას ისტორია არის ზუსტად ამ აზრს ატარებს, ის ძალიან ბევრ რამეს გვასწავლის, ბევრ რამეს ასწავლის ადამიანს, თუ როგორ უნდა გააკეთოს ეს არჩევანი და ზუსტად მაგიტომ არის ის მე-6 სიმღერაში აღწერილი და მე-6 სიმღერა არის ზუსტად ის ადგილი, სადაც ადამიანმა სწორი არჩევანი უნდა გააკეთოს. Мы уже видим в следующей 7 песне как раз как Шри Прохлада Махарадж показывает пример стойкости в сознании Кришны, брахманической стойкости, благодаря тому, что он неукоснительно следует наставлениям своего духовного учителя Шрилы Нарады Муни и держит курс исключительно на лотосные стопы Господа. ჩვენ მეშვიდე სიმღერაში ზუსტად ხვდებით პრაჰლადა მაჰარაჯას მაგალითს, რომელიც თავის სულიერ მოძღვრის დარიგებებს მიჰყვება მკაცრად და კურსზე უჭირავს უზენაესი უფლის ლოტოსის ტერფებისკენ. И мы таким образом должны извлечь уроки из истории Аджамилы для того, чтобы обрести эту твердость и убежденность в нашем пути. Мы должны понять, насколько материальная энергия обладает силой, такой силой, что даже достаточно просто взглянуть в какую-то сторону, не в ту сторону смотреть, и уже можно потерять свой курс, потерять цель, для чего мы все это делаем. ჩვენ აჯამილას ისტორიის მაგალითზე ძალიან კარგი გაკვეთილები უნდა ვისწავლოთ და რომ გავიგოთ ის, რომ მატერიალური ენერგია იმდენად ძლიერია, რომ უბრალოდ საკმარისია გავიხედოთ გვერდზე გავიხედოთ სხვაგან და შეიძლება ჩვენ უკვე დავკარგოთ ის ყველაფერი, რაც გვაქვს და უნდა ვეცადოთ, რომ ამის გააზრებით ჩვენ უფრო მყარად დავდგეთ იმ გზაზე, სადაც ვართ. Как мы узнаем потом уже из следующих стихов, мы увидим, как этот в высшей степени благовоспитанный браман, обученный, ученый браман, обладающий качествами браманическими, всеми благоложительными качествами, браманическими качествами, просто благодаря тому, что он посмотрел в сторону, увидел эту сцену происходящую между двумя распущенными личностями, между мужчиной и женщиной, как они между собой занимались этой, на виду прямо занимались этой любовью, сексуальными отношениями, этого было достаточно, чтобы это смутило его разум полностью. ჩვენ შემდეგ ლექსებში წავიკითხავთ, რომ ეს ძალიან განათლებული, უმაღლესად განათლებული ბრაჰმანი აჯამილა, როდესაც მიდიოდა ის უბრალოდ საკმარისი იყო მისთვის გაეხედა გვერდზე და დაინახა ეს სცენა, სადაც გარყვნილი ორი ადამიანი დაკავებულნი იყვნენ სექსუალური აქტით, მისთვის საკმარისი იყო ის ყველაფერი, რომ გზიდან გადასულიყო. Если человек научится видеть, как Господь, Верховный Господь проявляется по милости духовности, как Он проявляется в этом мире, если он начнет понимать, что вся эта материальная природа и вся наша жизнь, она полностью связана непосредственно с личностью Бога, и он увидит, например, допустим, мы можем видеть благодаря тому, что есть солнце. Но солнце – это глаз Господа. То есть это глаз Господа. Поэтому мы видим благодаря глазу Господа. Потому что есть солнце. Если бы не было глаза Господа, мы ничего бы не видели. თუ ადამიანი სულიერი მოძღვრის წყალობით გაიგებს, რომ ის ღმერთს უნდა დაუკავშირდეს და ზოგადად ეს ამ სამყაროში ყველაფერი ღმერთთან არის დაკავშირებული, მაგალითად, როდესაც
მზეს ვხედავთ, ჩვენ ვხედავთ მზეს, მზე არის თავად უზენაესი უფალი და ჩვენ ვხედავთ მზეს ჩვენი თვალებით და თვალები მოგვწვა ღმერთმა, ჩვენ რომ თვალები არ გვქონდეს, მზეს ვერ დავინახავთ. Кришна говорит, как говорите, я есть вкус воды, я есть запах земли, я есть свет солнца и луны, я есть огонь пищеварения. Кришна ამბობს Bhagavad Gita-ში, მე ვარ წყლის გემო, მე ვარ მზის სინათლე, მონელების ცეცხლი. Мы должны увидеть проявление Кришны в этом материальном мире. Если мы услышим, если мы увидим это проявление, и почему мы это увидим? Потому что мы об этом услышим. Мы увидим человека, который знает, как Господь проявляется, то мы сможем увидеть, что вся эта жизнь, она также регулируется Верховным Господом. თუ ჩვენ ისეთი ადამიანის წყალობით, რომელიც ამ ყველაფერს ხედავს, დავინახავთ ამას, ჩვენ დავინახავთ, რომ ყველაფერი ღმერთი არეგულირებს ამ სამყაროში. То есть можно быть браманом, самонадеянные браманы, гордые браманы, они думают, что они являются учителями для всех остальных, и они из-за того, что у них нету они не являются преданными, они не видят этих проявлений Верховного Господа, поэтому эти браманы, они присваивают все эти знания себе. და შეიძლება იყო ბრაჰმანი, მაგრამ იყო ამაყი და თავდაჯერებული ბრაჰმანი, თვლიდა რომ ზუსტად შენ ხარ მასწავლებელი ყველა სხვისთვის და იყო ამგვარი ბრაჰმანი და ასეთი ბრაჰმანი მთელ ცოდნას თვითონ ისაკუთრებს, ანუ თვლის რომ ყოველი ცოდნა რაც მან იცის თავისი. Это знаменует собой кастовость, то есть это кастовая система, которая стала существовать с начала Кали-юги. Она началась именно с того, когда сын Брамана, Риша Шринги, несмысленный Браман, он, не возгордившись своим браманистским могуществом, проклял царя Парикшита. და ეს ყველაფერი იმით დაიწყო, ეს არის კასტური სისტემა და ეს იმით დაიწყო, რომ კალიუგის დასაწყისში ბრაჰმანი რიშა შრინგას ვაჟმა დაწყევლა მაჰараჯა Парикшит. Его отец Шанмуки Риши, он, когда узнал об этом проклятии, он очень сильно был раздосадован, он сказал: ты глупый, что ты наделал? Из-за того, что его отец, из-за того, что Махарадж Парикшит просто накинул на шею, в силу того, что мы знаем эту историю, почему это произошло, что он ожидал от этого брамана, ожидал какого-то приветствия, но вместо приветствия он очень голоден, ему хотелось пить, но вместо этого этот браман даже не шевельнулся, поэтому он накинул эту змею и ушел. Из-за этого он проклял насмерть Махараджа Парикшита. ეს ისტორია, როდესაც შვილმა იმიტომ დაწყევლა მაჰარაჯა პარიქშიტი, რომ მან მამამის მკვდარი გველი დააგდო მხარზე. იმის გამო, რომ როდესაც ის მშვიერი და მწყურვალი იყო, ის ნივიდა ბრაჰმანმა პასუხი არ გასცა, მაჰარაჯა პარიქშიტმა დააგდო მას გველი და მისმა შვილმა ამის გამო სასიკვდილოდ დაწყევლა მაჰარაჯა პარიქშიტი. И вот это проклятие, оно привело к тому, что из-за этого проклятия реакции, которые пришли к этому браману,
Ришринги, эти реакции привели к тому, что в конечном итоге вся каста браманов, браманистская каста, она начала деградировать и присваивать эти знания, которые дают шастры, считать эти знания продуктом, так сказать, собственного достижения. То есть прервалась эта связь с высшей абсолютной истиной, с верховной абсолютной истиной. ზუსტად ამის გამო რომ მან მაჰარაჯა პარიშეტი დაწყევლა ამან ბრაჰმანული კასტა იქამდე მიიყვანა რომ მან დეგრადაცია დაიწყო და მათ ჩათვალეს რომ ეს უნდა პირადად მათ ეკუთვნოდათ. Так, ну у нас уже 7:54, там было так много времени, вот, и говорится, что вообще жизнь преданного, преданный вообще это очень редкое явление. Существует очень много личностей, которые так или иначе связаны с Господом, но настоящий истинный преданный Господа – это очень редкое явление. Махатма Судурлабах называется. Генаван, то есть, да, და ნათქვამია რომ ერთგული არის ძალიან იშვიათი მოვლენა. ადამიანები შეიძლება სხვადასხვანაირად იყვნენ ღმერთთან დაკავშირებული, თუმცა ნამდვილი ერთგული არის ძალიან იშვიათი მოვლენა და ამას ეწოდება მაჰატმანამ სუდურლაბჰა. Да. Это Бхагавад-гите, Кришна об этом говорит, что очень редко встречается такая душа, потому что те, кто обладают знанием, это еще не дает возможность человеку прийти к преданности Господу. Если такой человек не обрел вот эту беспричинную милость гуру и Кришны, когда истинный гуру вкладывает в сердце ученика трансцендентное знание. ამას ამბობს კრიშნა, რომ ეს იშვიათი მოვლენაა, რადგან შეიძლება ადამიანმა სხვადასხვა ცოდნა მოიპოვოს, თუნდაც ჭეშმარიტი ცოდნა, მაგრამ ის ერთგული ვერ გახდება თუ მან გურუს და კრიშნას უმიზეძო წყალობა არ მოიპოვა, როდესაც გურუ მოსწავლის გულში ტრანსცენდენტულ ცოდნას დებს. Вот это трансцендентное знание, которое мы получаем от духовного учителя, оно полностью разрушает невежество живого существа по отношению к себе и по отношению, то есть Господу. Оно разрушает это невежество, и такой человек, он озаренный вот этим знанием, трансцендентным знанием, он приступает непосредственно к служению Верховному Господу. ეს ტრანსცენდენტული ცოდნა, რომელსაც გურუ დებს მოსწავლის გულში, ის მოსწავლის უმეცრებას სრულად ანადგურებს და ის იწყებს უფლის მსახურებას. Вырвать живое существо из сетей невежества. Прабхупада говорил, что мы тратим галлоны крови для того, чтобы вырвать живое существо из сетей невежества и наставить его на истинный путь, истинной религии, для того, чтобы он неуклонно шел к этой цели постижения отношений с абсолютной истиной. ადამიანი რომ უმეცრებიდან გამოიყვანოს ძალიან რთულია. შილა პრაბჰუპადა ამბობდა რომ ჩვენ ძალიან ბევრს ვუღურით იმისთვის რომ ადამიანები გამოიყვანოთ უმეცრებიდან და ეს არ არის მარტივი პროცესი რომ ადამიანი გამოვიდეს უმეცრებიდან და დაადგეს ჭეშმარიტ გზას და დაიწყოს კრიშნას მსახურება. Бахунам джанманам антегянавамам прападьянте. Как там дальше? Бахунам джанманам прападьянте. Махатма Судурлабах. Ну хорошо, ты можешь позаботить, что... А? Как? Третья строчка. Васудевам Сарвамити, Махатма Судурлабах. Спасибо большое. Да. То есть человек должен научиться видеть, что Васудева является всем. Все, что есть нас окружает, это есть Васудева. Это проявление
его энергии, энергии Васудевы. И такая личность является, она очень редкая, которая достигает этой цели, этого видения. Это не просто становится для какой-то теорией, но он действительно это видит, как весь окружающий мир находится под управлением Васудевы, Верховного Господа. ასეთი ადამიანი ძალიან იშვიათი ადამიანი, რომელიც ხედავს, რომ ყველაფერი ვასუდევა აკონტროლებს ამ ყველაფერს და მთელი ეს სამყარო, მთელი გარშემო რასაც ხედავთ, ყველაფერი პირადად ვასუდევა დგას ამ ყველაფრის უკან და მასთან არის ეს ყველაფერი კავშირში. არა მხოლოდ თეორიის დონეზე, არამედ ნამდვილად რომ ხედავს ადამიანი ამას, ეს ძალიან დიდი იშვიათობაა. В конце комментария Шрила Прабхупада говорит, как же случилось, что он пал. Аджамила, как истинный брамачарья, Аджамила хранил целомудрие, был мягкосердечен, правдив, чист в помыслах и делах. Как же случилось, что он пал и едва не стал перед судом Ямараджи? Что Прабхупада ამბობს და როგორ მოხდა რომ აჯამილა დაეცა, რადგან ის ჭეშმარიტი ბრაჰმაჩარი იყო, ის უბიწოებას იცავდა, მას ჰქონდა ასეთი ამდენი კარგი თვისებებით იყო შემკული და როგორ მოხდა რომ ის ისე დაეცა, რომ კინლამ მიამარაჯას სასამართლოზე არ მოხვდა. Вот эта внешняя причина, то, что Аджамила увидел эту сцену, прямо на улице увидел эту сцену, это было в лесу точнее, да, он шел через лес. Вот это он увидел, это было достаточно для того, чтобы это случилось с ним. Но почему это случилось? Корни, вот причина этого явления заключается, имеет более глубокие корни, чем просто это видение. და გარეგნული მიზეზი ამისი არის ის, რომ აჯამილამ უბრალოდ დღეში ამ სცენას შეესწრო, თუმცა ამას აქვს უფრო ღრმა მიზეზიც, უფრო ღრმა ფესვებიც. Причина была в том, что его духовный учитель, он не указал ему на эту высшую причину, поскольку сам он не был связан с этой высшей причиной, и поскольку он не указал на высшую причину, поэтому чувства Аджамили, они подверглись вот этому нападению, атаке низших гун материальной природы, и из-за этого он пал со своего положения. თუმცა ამ ღრმა მიზეზი უფრო ღრმა იყო, მიზეზი ის იყო, რომ მისმა სულიერმა მოძღვარმა არ მისცა, არ უშენა გზა, არ უთხრა რისთვის იყო ეს ყველაფერი საჭირო, არ დააკავშირა ის კრიშნას და ამიტომ გახდა ესაც იმის მიზეზი. Вот, и мы знаем, что когда одна гуна берет верх, то две, в Бхагавад-гите Кришна говорит, что когда одна гуна берет верх, то две остальные гуны, они подавляются. И, соответственно, в этой ситуации мы видим, что когда гуна страсти взяла верх у Аджамилы, то гуна благости, добродетели, и она подавилась. И в итоге причиной этого стало то, что Аджамила сошел со своего пути добродетелей. კრიშნა ამბობს ბჰაგავად-გიტაში, რომ როდესაც ერთი გუნა მოიპოვებს უპირატესობას, სხვა დანარჩენი ორი გუნა ითრგუნება. ამ შემთხვევაში, აჯამილას შემთხვევაში, როდესაც ვნების გუნამ უპირატესობა მოიპოვა, სათნოების გუნა დაითრგუნა და ეს გახდა მისითაც მის მიზეზი. Поэтому наш путь называется путем бхакти, путь бхакти-йоги. В Кали-югу, в силу того, что Кали-юга, она полна пороков, поэтому в Кали-югу запрещены все другие виды йоги и все другие практики, кроме практики бхакти. Бхакти-йога – это когда с самого начала человек ставит Кришну в центр своей жизни через практику воспевания святого имени. და ამიტომაც არის, რომ კალი-იუგაში, ეპოქაში, სადაც გაბატონებულია ყველანაირი ცუდი თვისება, მხოლოდ ფაქტის პრაქტიკა მუშაობს და სხვა ყველანაირი პრაქტიკა არანაირი შედეგი არ მოჰყვა. Для достижения совершенства в практике йоги человеку требуется много жизней, но для достижения совершенства, но бхакти-йога позволяет достичь совершенства за одну жизнь. ადამიანმა იოგას გზას რომ მიყვეს, მას მრავალი ცხოვრება დასჭირდება სრულყოფილების მისაღწევად, თუმცა
ფაქტი იოგა მას ერთ ცხოვრებაში აძლევს ამის საშუალებას. Почему? Потому что это особый дар Господа, Чайтанья Махапрабху, который с самого начала фундаментом практики йоги, он заложил фундамент практики йоги, это воспевание Хари Кришна Махамантры. რადგან ეს უფალმა შაიტანიამ მოგვიტანა თავისი უმიზეზო წყალობით ჰარე კრიშნა მაჰამანტრის გამეორება და ეს გახდა ძირითადი პრაქტიკა. После того, как Шрила Прабхупада перевел Бхагавад-гиту, и он стал переводить Шримад Бхагаватам, первую песнь, он одновременно с этим перевел 10-ю песню Шримад Бхагаватам и дал ему комментарий, чтобы показать важность медитации на лотосной стопе Господа Шри Кришны. პრაბჰუპადამ როდესაც ბჰაგავად-გიტას კომენტირებას დათარგმნას მოურჩა და გადათარგმნა და დააკომენტირა შრიმად ბჰაგავატამის პირველი სიმღერა, მაშინვე მეათე შრიმად ბჰაგავატამის მეათე სიმღერა გადათარგმნა და დაწერა მასზე კომენტარები, რათა ეჩვენებინა მნიშვნელობა იმისა, თუ რამდენად მნიშვნელოვანია, რომ ადამიანი უფლის ლოტოსის степებზე იყოს კონცენტრირებული. И все совершенство жизни заключается в том, чтобы человек, воспевая святое имя Господа, всегда помнил о Кришне. И благодаря тому, что он занимается, то есть это смараном, это один из видов преданного служения, благодаря вот этому постоянному памятованию о Кришне, такой человек способен преодолеть вот этот океан материального существования и зафиксировать свой ум на лотосных стопах Господа. ზუსტად ამის მეშვეობით ადამიანს შეუძლია მატერიალური ოკეანე საფრთხეები გადალახოს და მისი ჭკუა კონცენტრირება მოახდინოს უფლის ლოტოსის ტერფებზე. Ну и несколько слов говоря о Санкиртана-яге, что Санкиртана-яге, она подразумевает самьяк-киртан. Самьяк – это совместный киртан, что мы, когда собираемся вместе и поем святые имена Господа, мы таким образом совместно прославляем Господа, и таким образом это дает нам силу помнить о Кришне и получить вот эту внутреннюю сокровенную связь с Ним. Санкиртана ზუსტად ერთობლივი, სამიაკ კირტან ერთობლივი გალობა ზუსტად ამ გვაძლევს საშუალებას, რომ ერთად როდესაც ვგალობთ წმინდა სახელებს, ჩვენ დავამყაროთ კრიშნასთან კავშირი და ვიგრძნოთ ეს. И вот это распространение книг, это тоже является санкиртаной. Почему? Потому что цель распространения книг, сами книги, они являются записанным киртаном. Человек, который читает книги Шрилы Прабхупады, у него появляется желание, то есть появляется убеждение, что ему необходимо повторять Хари Кришна Махамантру. წიგნების გავრცელებაც არის санкиртана და რატომ? რადგან წიგნები არის ჩაწერილი კირტანი, რადგან როდესაც ადამიანი ამ წიგნებს კითხულობს, მას ღმერთის განდიდების სურვილი უჩნდება და უჩნდება კირტანი იმღეროს. Используя вот эту особенность, используя вот эту важность вот этого воспевания, да, что именно в центре Кришна может быть тогда, когда мы воспеваем Его имена, мы во время санкиртаны тоже начинаем свою проповедь именно с того, что просим людей, кого мы встречаем, просто скажите, пожалуйста, 2 слова «Харе Кришна». იმისათვის რომ გავიგოთ, რომ ცენტრში ზუსტად ღმერთის განდიდება ყველაზე მთავარია განადიდო ღმერთი санკირტანაზე, როდესაც ადამიანებს ვხვდებით, ჩვენ ვთხოვთ მათ, რომ პირველი რასაც ვთხოვთ, ეს არის რომ ვთხოვთ თქვით გაიმეორეთ Харе Кришна. И эффект просто поразительный. Не надо больше никакой проповеди. Просто просишь человека, скажите, пожалуйста, Харе Кришна. Человек говорит Харе Кришна, и ты ему говоришь, вот вы сейчас достигли совершенства в вашей жизни. Вы сейчас совершили паломничество по всем святым местам. Вы сейчас прочитали все священные писания. И вы пришли к истинной цели всей нашей жизни. Вы, наконец, получили Кришну, получили абсолютную истину.
Поэтому возьмите книгу. Это вам на всю оставшуюся жизнь. И люди не могут сказать нет. Просто не могут сказать. და ამის შემდეგ არანაირი ქადაგება აღარ არის საჭირო. ჩვენ უბრალოდ ვეუბნებით, რომ ახლა თქვენ მიაღწიეთ ცხოვრების სრულყოფილებას, ყველანაირი წმინდა ადგილები შემოიარეთ. ყველაფერი კარგი რამ შეასრულეთ უბრალოდ ამ ერთი რამის წარმოთქმით და ამით რადგან თქვენ მოიპოვეთ სრულყოფილება, თქვენ ამით მოიპოვეთ თვითონ კრიშნა, ამიტომაც აიღეთ თქვენ ეს წიგნი, მთელი დარჩენილი ცხოვრება გქონდეთ ის. და ადამიანი უარს ვერ გეუბნებათ, იღებს მაშინვე წიგნს. Книги начинают уходить одна за одной, и люди уходят счастливые, и они готовы пожертвовать что-то, они записывают, дают свои телефоны, готовы сделать все необходимое для того, чтобы эта встреча действительно принесла им какую-то пользу. Они понимают, они начинают понимать вот именно весь смысл вообще религиозной, духовной жизни. და ამით წიგნები ერთი მეორის მიყოლებით ვრცელდება, ადამიანები სწირავენ და ბედნიერებით მიდიან და იწყებენ მთელი რელიგიური ცხოვრების ჭეშმარიტი არსის გაგებას. Вот это и есть бхакти-йога. Бхакти-йога подобна стреле. Она сразу же связывает человека со стопами Верховного Господа. И поскольку есть благословения, а благословения даны самим Кришне, самим Господом, Чайтанья Махапрабху, он сказал: идите и воспевайте святые имена, и давайте каждому Кришну. И поскольку эти благословения есть, это работает. და ეს არის ზუსტად ბхакти-йога, რომელიც მაშინვე აკავშირებს ადამიანს კრიშნას, რადგან ეს წყალობა გვაქვს ჩვენ, უფალმა ჩაიტანიამ მოგცა წყალობა, რომ მიეცეთ ადამიანს კრიშნა და ამიტომაც ეს მუშაობს, როდესაც ადამიანს კრიშნას უაძლევს. Давайте посмотрим, может, есть какие-то вопросы, комментарии. რაიმე შეკითხვები ან კომენტარები ხომ არ გაქვთ? Харе Кришна, мой поклон примите, пожалуйста. Спасибо вам огромное за практику санкиртаны. Возьму себя с удовольствием на практику, на заметку. У меня вопрос. Вы сказали в лекции, что падение Аджамилы было в том, что ему не было передано учителям абсолютная истина, да, знание об этом. Но у нас в практике есть и преданные, которые тоже падают. Вы не могли бы раскрыть вот этот вот процесс тогда принятия и получения, что ли, знания об абсолютной истине? Потому что у нас есть духовный учитель, но как-то я не могу принять, что ли, или как это получается, вот этот вот процесс? Спасибо вам. Спасибо за вопрос. Сейчас переведут на... შეკითხვა მდგომარეობს იმაში, რომ თქვენ თქვით ლექციაში, რომ აჯამილას დაცემის მიზეზი იყო ის, რომ მას ვერ მოხერხდა ჭეშმარიტი ცოდნის გადაცემა აჯამილასადმი და ჩვენც გვაქვს სულიერი მოძღვრები და იქნებ გვითხრათ, რა მოხდება თუ ჩვენც მაგალითად როგორ უნდა მივიღოთ ეს ცოდნა ჩვენს, რადგან რომ სწორად მოხდეს ეს გადაცემა. Спасибо за вопрос. Да, это очень хороший вопрос. Процесс обретения трансцендентного знания и последующая трансформация, которая происходит вслед за этим, оно делится, как мы знаем, в соответствии с ведами, оно разделяется на 3 категории: на самбандху, абхидею и прайоджану. И самбандха – это начало, это когда знание, трансцендентное знание, оно должно быть усвоено. ტრანსცენდენტული ცოდნის გადაცემა და გადაცემა არის პროცესი გადაცემის, ტრანსცენდენტული ცოდნის და შემდეგ ტრანსფორმაციის პროცესი და ეს იყოფა 3 ნაწილად: სამბანთა, აფიდეა და პრაიოჯანა. და როდესაც ტრანსცენდენტული ცოდნა ადამიანს გადაეცემა, პირველი რაც ხდება, ეს არის სამბანთა, ანუ ის მასში გაჯდება ეს ცოდნა სწორად. И усвоение этого трансцендентного знания начинается со шраваном. ამ ცოდნის ადამიანს რომ ეს ცოდნა კარგად გაუჯდეს, ეს იწყება, საჭიროა ამისთვის პირველი რაც საჭიროა, ეს არის შრავანა. И вслед за шраваном, когда мы
получаем, мы слышим об этом, у человека должно начаться манана, должно быть размышление на эту тему. შრავანას შემდეგ ადამიანმა უნდა დაიწყოს მანანემ, ანუ ამ თემაზე ფიქრი. И вслед за мананом должно последовать нидьясана, называется практическое воплощение этого трансцендентного знания, когда мы выполняем деятельность, основанную на этом трансцендентном знании. ამის შემდეგ კი უკვე ნიდითი ასანა მოდის, ანუ პრაქტიკული გამოყენება ამ ცოდნის, როდესაც ეს ცოდნა ბოლომდე გვაქვს გააზრებული და ამის მიხედვით მოქმედებას ვიწყებთ. Я вот буквально пару дней назад разговаривал с преданными, которые преподают бхакти-шастры, и у них очень много, очень большая аудитория тех, кто записаны на эти бхакти-шастры через онлайн. Но это онлайн-шастры, бхакти-шастры. მე ცოტა ხნის წინ საუბარი მქონდა ადამიანებთან, რომლებიც ბhakti-შასტრებს ასწავლიან, ბევრი ადამიანი ეწერება ამ კურსებს, ეს არის онлайн კურსები ბhakti-შასტრების. И вот они говорят интересную вещь, то что вот ученики, которые учатся, они с удовольствием слушают, но они когда им предлагают, то есть их много, тех, которые приходят учиться, но когда им предлагают потом тестироваться, то есть тестирование, то есть сдавать какие-то экзамены, половина из них они оставляют и уходят. და იქ საოცარ რამეს ამბობენ, იქ ბევრი ადამიანია და ისინი სიამოვნებით ისმენენ, მაგრამ როდესაც მათ უკვე გამოცდის ჩაბარებას თხოვენ, რომ გარკვეული ტესტები დაწერონ, ნახევარი მათგანი მიდის. И мы вот это явление мы пытались обсуждали, пытались понять, почему это происходит, и пришли к такому выводу, что на самом деле знания, которые человек слушает, возможно, что он действительно оценивает, что это очень возвышенное знание, но он не видит, вот как это знание связано непосредственно с ним самим. და ჩვენ ამ დასკვნამდე, როდესაც ამაზე ვფიქრობდით, მივედით დასკვნამდე, რომ კი შეიძლება ადამიანი უსმენს ამ ცოდნას, მოსწონს, აფასებს ამ ცოდნას, მაგრამ ვერ ხვდება პირადად მასთან რა კავშირშია ეს ცოდნა. То есть вот это трансцендентное знание, оно подобно семени, должно попасть в сердце живого существа для того, чтобы живое существо, оно прозрело, для того, чтобы оно увидело свою болезнь, свою несостоятельность жизни, чтобы оно поняло, что вся его жизнь, оно идет не по правильному пути. То есть это должно произойти, вот эта трансформация сердца, когда человек видит действительно разницу между истинным путем и тем путем, по которому он идет. ეს ტრანსცენდენტული ცოდნის გადაცემისას ეს თესლი უნდა მოხდეს მის გულში, რათა მოხდეს ეს ტრანსფორმაცია ამ ცოდნის საფუძველზე, რომ მან დაინახოს თავისი მდგომარეობა რეალური და დაინახოს, რომ პირადად მასთან არის ეს ყველაფერი კავშირში და მას სჭირდება. Ну и тогда у него появляется естественное желание, чтобы его жизнь, она стала вот именно на путь, который дают веды, то есть у него появляется здоровый интерес к этому посланию, и он начинает над этим размышлять и, соответственно, применять это в практике в жизни своей. მაშინ მას უჩნდება ინტერესი ვედების გზავნილისადმი და ინტერესდება და შემდეგ იწყებს პრაქტიკაში გამოყენებას თავის ცხოვრებაში ამ ცოდნის. И, конечно же, самое важное во всем этом это является прайоджана, это цель, когда у преданного появляется живой интерес к самой цели, и он стремится, он видит, что это самое, то есть его привлекает Кришна, привлекает качество Господа, привлекает сама идея жизни вместе с Господом, описание духовного мира, духовных планет, все это становится для него желанной целью. მას შემდეგ უჩნდება მიზანი.
მას იზიდავს სულიერი სამყაროები, კრიშნა, მასთან ურთიერთობა და მისთვის ეს სასურველი მიზანი ხდება ეს. И тогда он будет тогда, у него убежденность, и у него будет желание как бы совершать какие-то аскезы, и он будет хотеть больше понять Кришну. То есть, ну вот вся практика преданных, она сводится к тому, что они не теряют своего времени, они все время обращаются снова и снова к Писаниям, они выходят, занимаются практической деятельностью, и они слушают также о том, что происходит в духовном мире. და მაშინ ისინი იწყებენ ამ ყველაფერს პრაქტიკული საქმიანობებით არიან დაკავებული, სხვადასხვა საქმეებს აკეთებენ და ამასთან ერთად ისმენენ იმის შესახებ, თუ რა ხდება სულიერ სამყაროში. Обычных людей эти разговоры не привлекают. Они подобно воронам, которых привлекают рассказы, истории о чувственных удовольствиях, о различных видах чувственных наслаждений. Но тех, кто стал на путь бхакти, как раз наоборот, их не привлекают рассказы о том, как можно еще лучше удовлетворять свои чувства, а их привлекает как раз история о том, как преданные удовлетворяют чувства Верховного Господа. Ყველაფერი ადამიანები ჰგვანან ყვავებს, რომლებთაც იზიდავს საუბრები იმის შესახებ, თუ როგორ შეუძლიათ მათ კიდევ უკეთესად დაიმოყოფილონ თავიანთი გრძნობები, მაგრამ ერთგულებს ეს არ იზიდავთ. პირიქით, მათ იზიდავთ საუბრები იმ ერთგულების შესახებ, რომლებიც აკმაყოფილებენ უფლის გრძნობებს. Кришна дает нам этот шанс, он дал нам этот простой процесс бхакти, он благословил этот путь, он это все дал, но для того, чтобы мы оставались на этом пути, мы должны следовать. Если мы не будем должным образом слушать, не будет достаточно шраванам, киртанам, и если у нас не будет размышлений на эту тему, если мы не будем применять на практике услышанное, то, конечно, мы ослабеем и опять станем интересоваться тем, чем интересуются обычные люди. და მოგწვა ეს პროცესი, მაგრამ ჩვენი მოვალეობა იმაშია, მაგრამ ჩვენ ეს ყველაფერი უნდა გამოვიყენოთ, თუ არ გვაქვს საკმარისი შრავანამ და საკმარისი პრაქტიკა, მაშინ ეს ყველაფერი ვერ რეალიზდება. და ჩვენ დავინტერესდებით უკვე იმით, რითიც ინტერესდებიან ჩვეულებრივი ადამიანები. Ну, вот как пример Санкиртаны, например. Для кого-то Санкиртана настолько сложно проводить Санкиртану, что человек даже не хочет даже носу показать на улице с книгами. Для него это просто страшно даже подойти. А для того, кто стал на этот путь и кто занимается практикой преданного служения, вот, для того, наоборот, опыт, который он получает на улице, этот опыт, он дает ему еще больше вдохновения и настоящего счастья, потому что он соприкасается непосредственно с Господом прямо на улице. И это вызывает в нем очень большую радость. Он хочет постоянно этим заниматься всю свою жизнь. მაგალითად სანკირტანას მაგალითზე რომ შევადაროთ, ეს არიან ადამიანები, რომლებსაც წყვილის გაყოფისას ეშენია გარეთ, რომ გავიდნენ სანკირტანას და წიგნები გავრცელონ, თუმცა არიან ადამიანები, რომლებიც გადიან გარეთ, ავრცელებენ, რადგან ხედავენ მის ჭეშმარიტ მნიშვნელობას, ხედავენ, რომ ამით ისინი ღმერთს უკავშირდებიან ამის საშუალებით. Поэтому Санкиртана Яги, основная книга, это определенный тест для того, чтобы мы проверили, насколько наша вера крепка и насколько наши знания действительно соответствуют нашим интересам, насколько мы действительно живем тем знанием, которые у нас есть. და ამგვარად სანკირტანა იაგი არის გარკვეული ტესტი იმის შესახებ, თუ რამდენად ის ცოდნა, რაც გვაქვს, რამდენად გვჯერა ამ ცოდნის, რამდენად გვწამს, რამდენად არის ეს ცოდნა რეალიზებული ჩვენში. Ну так, поэтому надо понять, что это он как бы простой путь, но и непростой. Если человек не
не выполняет действия, которые благоприятны для преданного служения, и не отвергает те вещи, которые могут создавать препятствия на этом пути. То есть мы должны всегда делать выбор в пользу того, что благоприятно для преданного служения. ამგვარად ეს გზა თან არის მარტივი და თან არ არის მარტივი, რადგან თუ ადამიანი იმ რაღაცებს არ აკეთებს, რაც სასიკეთოა ამ გზისთვის, მისთვის ეს ამ გზის სწავლა ძალიან რთული იქნება, ამიტომაც ჩვენს თავს ყოველთვის უნდა დავაკვირდეთ, ვაკეთებ თუ არა იმ რაღაცებს, რაც ამ გზისთვის სასიკეთოა. Ну, надеюсь, я смог ответить на ваш вопрос. მე მაქვს შეუძლებელი პასუხის გაცემა თქვენს შეკითხვას. Конечно, спасибо вам огромное. Очень много почерпнула для себя и поняла, что этот процесс и простой, и непростой, он постепенный. И вот эта вот практика, она должна существовать. И самое важное для себя было, что сказали, вот этот вот интерес, он должен стать живым. Живым. И эти знания должны, я должна применить так к себе, связать с собой. Хари Кришна, спасибо. Спасибо, да, все правильно, Хари Кришна. დიდი მადლობა, მე ბევრი რამ გავიგე თქვენი პასუხისგან და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ის, რომ ჩვენ უნდა გაგვიჩნდეს ინტერესი ამ ყველაფრისადმი და ეს ცუდად დავუკავშიროთ თავის საკუთარ თავს. Какие-то есть ли еще вопросы? В чате, может? Харе Кришна, Ванина Тавасупрапу. Спасибо большое за лекцию. У меня есть один вопрос по поводу того, что вы сказали, что вот причину, да, глубинную причину, почему падение Аджамили. И ну, очень интересно, вот эта причина, и можно вот, и где это написано, или где-то можно прочитать, или потому что я вот только первый раз услышал от вас об этом. Ну, да, вот вся история и комментарий Шрилы Прабхупады, в общем-то, указывает на эту глубинную причину, да, почему Аджамила пал. Вся эта история именно учит этому, и как именно этот диалог между Ямадутами и Вишнудутами, хотя говорится, что Аджамила в это время, пока шел диалог, он находился в бессознательном состоянии между ними, но скорее всего, что на каком-то уровне, на каком-то этапе он все-таки пришел в себя, и он смог услышать слова Вишнудутов, и это его, это его полностью убедило в том, что ему необходимо снова восстановить, потому что Вишнудуты, они пришли для того, чтобы дать как Ямадутам, так и Аджамили, указать на эту высшую причину. И что эта высшая причина настолько могущественна, что даже однократного повторения святого имени было достаточно для того, чтобы Аджамила полностью очистился от всех грехов. То есть и этот последний момент, когда происходит, то есть они забирают, когда они уже забирали Аджамилу от рук этих ваймадутов, в этот момент Аджамила, он пришел в себя, потому что когда он пришел в себя, и он понял, он увидел эту высшую причину, и он понял, что об этой высшей причине он как раз-таки забыл. И из-за этого он попал в эту ловушку материального удовлетворения чувств. Понятно. Спасибо большое. Понятно, Тавасупрапу. Очень интересная лекция была. Спасибо большое. Ну, вы можете перевести тоже последний, то, что было сказано. კითხვა უნდა ვუსვი იმის შესახებ, თუ სად შეიძლება წავიკითხოთ ამ მიზეზის გამო, რომ
ამ მიზეზის გამო, რომ აჯამილა სტაცემის მიზეზი, ანუ ღრმა მიზეზი, რომ მას სინამდვილეში ცოდნის გადაცემა ვერ მოხერხდა სწორად, მან ვერ დაინახა მიზანი ამ ყველაფრის და ვანათა ვასუპრაფუმ გვიპასუხა, რომ მთლიანი ეს ისტორია ამას აღწერს, ის ისტორია თუ როგორ ეცემა აჯამილა, ასევე პრაბჰუპადას კომენტარებიც, მისი შეხვედრა იამადუტებთან, მათი საუბარი და ბოლოს ზუსტად ამას ხვდება, რომ ეს დაავიწყდა ღმერთთან კავშირი, გამეორება წმინდა სახელის და შემდეგ ის ამყარებს უკვე საბოლოოდ ღმერთთან კავშირს მისი ცხოვრების მეორე ნაწილში. Поэтому в 2 словах можно сказать, что глубинная причина того, что Аджамил упал, являлась отсутствие его связи с высшей абсолютной истиной. Несмотря на все брахманические качества, тем не менее, этой связи с высшей абсолютной истиной у него не было в тот момент, и поэтому он оказался, подвергся вот этому воздействию, внешнему воздействию, и он не смог этому противостоять. ამიტომაც ამ ყველაფრიდან გამომდინარე ჩვენ შეიძლება ვთქვათ, რომ ყველაზე ღრმა მიზეზი ზუსტად ეს იყო, რომ აჯამილა ვერ მოახერხა ღმერთთან დაკავშირება, ეს იყო მიზეზი და ამის გამო რომ მას არ ჰქონდა ეს კავშირი, მან ვერ მოახერხა, რომ გამკლავებოდა ამ წინააღმდეგობას, რა წინააღმდეგობად შეხვდა მას. Поэтому веды говорят, сопоставляют и говорят, что даже высокообразованный ученый Браман, если он не является преданным Господа, то он ниже чандала, который воспевает святые имена Господа, который является преданным Господа. То есть вся его вот эта кастовость, вся его образованность, все его качества, они сводятся просто к нулю, если все это не приводит к интересу и к связи с Верховной Абсолютной Истиной. И в то же самое время неграмотный, совершенно необученный чандал, но который, тем не менее, имеет связь с Господом по тем или иным причинам, он становится выше такого высокообразованного брамана. ამიტომაც ამბობენ ვედები, რომ ბრაჰმანი თუნდაც განათლებული იყოს, წარმოშობაც ჰქონდეს მის კასტურობა, ყველაფერი ჰქონდეს, თუ მას არ ეხმარება ეს ყველაფერი, რომ ღმერთთან კავშირი დაამყაროს და ღმერთთან კავშირს არ ამყარებს ამ ყველაფრის შემდეგ ის ჩანდალზე უფრო დაბლა დგას და პირიქით გამონათლებელი ადამიანი, რომელსაც არ აქვს ბრაჰმანული განათლება და ასე შემდეგ, თუ ის ამყარებს ღმერთთან კავშირს, ის ბევრად მაღლა დგას ასეთ ბრაჰმანზე. Но и в конце что надо сказать, что также очень важно, что в то же самое время связь с Господом – это не что-то воображаемое, придуманное в своем уме, как часто многие люди говорят: у меня свой Бог, мне не надо ничего вашего, я живу с Богом. Но это строго научный процесс, и этому процессу, если даже человек не грамотный, не образованный, но если он следует этому процессу под руководством истинного духовного учителя, то никакого значения не имеет, образован он или нет. Если он выполняет то, что говорит духовный учитель, таким образом он достигает совершенства. ბოლოს უნდა ითქვას ის, რომ ღმერთთან კავშირი არ არის უბრალოდ რაღაც რწმენა, ეს სრულიად მეცნიერული პროცესია და ადამიანი აღწევს რეალურად გრძნობს ამ ღმერთთან კავშირს და ამგვარად ადამიანი თუნდაც გაუნათლებელი იყოს, თუ ის ასრულებს ამ ყველაფერს, ის ღმერთთან კავშირს ამყარებს. Шрила Горакишор Дас Бабаджи Махарадж был неграмотным с самого рождения, он был неграмотным, он не умел даже читать. Но Шрила Бхактисиддханта Сарасвати Такур, который являлся величайшим ученым того времени, астрологом, ученым, знатоком вед, то есть он обладал обширнейшими знаниями, но он принял смиренно лотосные стопы своего духовного учителя как истинную цель своей жизни, и он неукоснительно следовал наставлениям Горакишора Дас Бабаджи Махараджа. О чем это говорит? О том, что бхакти, оно не зависит от материального положения живого существа. შრილა გორაკიშორა დას ბაბაჯი სრულიად გაუნათლებელი იყო და თუმცა ამის მიუხედავად ძალიან განათლებულმა ადამიანმა შრილა ბhaktisиддхანტა სარასვატი თაკურამ მივიდა მასთან სულიერ მოძღვრად
მისი სულიერი მოძღვარი გახდა შლა გაურაგის კიშოროდას ბაბაჯი თავი შეაფარა მის ტერფებს და მთელი ცხოვრება მის დარიგებებს მიჰყვებოდა და რაზე საუბრობს ეს ყველაფერი, რომ ფაქტი არ ექვემდებარება განათლებულობას, განათლებული ადამიანი თუ არა. Таково совершенство бхакти-йоги, кали-йоги, что в кали-йогу, благодаря бхакти-йоге мы можем, тем не менее, достичь того же совершенства, чего достигали живые существа сатья-йогу, занимаясь аштанга-йогой, в трета-йогу занимаясь храмовым поклонением, двапара-йогу занимаясь жертвоприношениями, очень богатыми жертвоприношениями. В Кали-югу этого достигается просто благодаря повторению Хари Кришна под руководством духовного учителя. Тамგვარად ფაქტის პროცესით თუ ჩვენი სულიერი მოძღვრის და ხედულობის ქვეშ ვაკეთებთ ამას, ჩვენ შეგვიძლია მივაღწიოთ მიიღწევა ისეთი მიზნები, რომლებსაც ადამიანები აღწევდნენ ასკეზების შესრულებით სატია-იუგაში, ტრეტა-იუგაში, სხვადასხვაჭირობის შესრულებით დვაპარა-იუგაში, ღვთაებების თაყვანისცემის შესრულებით. ახლა კალის ეპოქაში ჩვენ ეს ამ ყველაფრის მიღწევა, იგივე მიზნების მიღწევა შეგვიძლია ბхакти-იუგას მეშვეობით. Спасибо большое, дорогие преданные, за возможность как-то послужить вам, вот, и заодно получить тоже ваше благословение, вашу милость, милость всех вайшнавов, которые участвуют в сегодняшнем Шримад Бхагаватам. დიდი მადლობა ძვირფასო ერთგულებო, რომ საშუალება მომეცით შრიმად ბჰაგავატამის მომემსახურა თქვენთვის და ასევე შრიმად бхагаватамსაც შევხებილდი. Ну, есть еще один вопрос, можно? Еще один вопрос. Хорошо. თუ მაგალითად ერთ მომსახურებას ვაკეთებთ მექანიკურად და არ გვაქვს კავშირი ღმერთთან, მაშინ რა გარანტია გვაქვს, რომ Если механично практикуем преданное служение и нет у нас связи с Богом, тогда какая у нас гарантия есть, что мы обретем желанную цель? Бахуджанма Кариади Шавана Киртанам Табутана Пая Кришна Паде Примадханам. В Чайтанье Чаритамрите говорится, что если человек воспевает святые имена Господа, но при этом он совершает оскорбление при воспевании святого имени Господа, то даже если он будет воспевать в течение многих жизней, он так не обретет, не дойдет желанной цели Кришна Према Бхакти. А Кришна Према Бхакти это есть как бы результат практики бхакти-йоги. Чайтанья Чаритамрიტაში ნათქვამია, რომ თუ ადამიანის წმინდა სახელებს შეურაცხყოფებით იმეორებს მრავალი ცხოვრების მანძილზეც რომ იმეორებს ასეთი გამეორება მრავალი ცხოვრების მანძილზეც კი ვერ მიაღწევს მიზანს კრიშნა პრემას, რაც არის ბхакти-йогас практიკის მიზანი. Действие оскорбления святого имени является результатом отсутствия веры в процесс воспевания святого имени. Წმინდა სახელის შეურაცხყოფა არის ზუსტად შედეგი რწმენის უქონლობის შედეგია, როდესაც არ გვაქვს რწმენა წმინდა სახელის გალობის процессе. Поэтому Кришна Бхагавад-гите в 9 главе он говорит Ашваданах Мунайо, говорит, что человек, который поклоняется мне, не обладая верой в процесс поклонения, такой человек возвращается в круговорот самсары, круговорот рождения и смерти, потому что его практика, она не направлена на мое удовлетворение. Кришна Бхагавад-гитაში ამბობს, რომ თუ ადამიანი აპრაქტიკებს, მაგრამ მას არ აქვს რწმენა, ის ბრუნდება სამსარის დაბადებასე გდვილის წრეში, რადგან მისი პრაქტიკა არ არის მოპყრობილი ჩემს დასაკმაყოფილებლად. Поэтому вера – это очень важный элемент во всей нашей деятельности. И именно присутствие веры делает
наш процесс преданного служения становится осознанным, целенаправленным, а не механичным. და ამიტომაც რწმენა ძალიან მნიშვნელოვანია და ზუსტად რწმენა გავნაპირობებს იმას, რომ ჩვენი ერთგული მსახურების პროცესი ხდება გაცნობიერებული და არა მექანიკური. Вера рождается благодаря соприкосновению, благодаря искренности человека и соприкосновению с теми, кто выполняет процесс с верой. და რწმენა იბადება, როდესაც ადამიანი გურწფელად აპრაქტიკებს და შეხება აქვს ისეთ ადამიანებთან, ვინც უკვე ფლობს ამ რწმენას. И таким ярким представителем человека, который выполняет с верой преданное служение, является как раз выбор духовного учителя, истинного духовного учителя, который нас вдохновляет. И если мы выбираем такого духовного учителя, то по его милости мы получаем эту веру, бхакти. Бхакти-лата называется. Семя бхакти, оно приходит в наше сердце. Хотя говорится, что это по невообразимой удаче приходит. Но тем не менее, здесь очень важны наши усилия. და ამისთვის მნიშვნელოვანია, რომ ადამიანმა სულიერი მოძღვარი მიიღოს, რადგან ზუსტად სულიერი მოძღვრის მიღებისას უჩნდება ადამიანს გულში ფაქტი-ლატა, ანუ მარცვალი წმინდა ერთგული მსახურებისა. Поэтому больше общайтесь с преданными, искренними преданными и сатсангачага и вайшнавачар. Человек должен, это одно из наставлений Господа Чайтаньи Махапрабху, он говорит, что человек, который хочет обрести бхакти, он должен общаться с преданными и прекратить общение с невайшнавами, с непреданными. ამიტომაც უფრო მეტი ურთიერთობა გქონდეთ გულურწფელ ნამდვილ ვაიშნავებთან და შეწყვეტათ ურთიერთობა მაგალითად არაერთგულებთან, რადგან ადამიანმა ამისათვის ზუსტად ეს უნდა გააკეთოს, უნდა ერთგულებთან ურთიერთობა სჭირდება და შეწყვეტა მატერიალისტებთან ურთიერთობის. Ну и единственным ограничением, говорится, в этом процессе является то, что человек должен не прекратить удовлетворение чувств. И для этого он должен следовать 4 регулирующим принципам бхакти-йоги. Да? Отказа от мяса, рыбы, яиц, отказа от интоксикации, отказ от незаконного секса и азартных игр, денежных махинаций. Это очень важно для того, чтобы гуна страсти невежества никогда не проявлялось в нашей жизни и не покрывало наше знание, которое приходит благодаря гуне благости. და ასევე მნიშვნელოვანია ერთადერთი შეზღუდვა, რაც არის, ეს არის 4 პრინციპის დაცვა, ეს 4 პრინციპის дацва მნიშვნელოვანია, რომ სხვა გუნებმა სათნოების გუნა არ დაახშვან და არ დაფხარონ. Если это отвечает на ваш вопрос. Харе Кришна. Спасибо. Харе Кришна. Спасибо, дорогие преданные. Желаю вам всем успехов в преданном служении. Вы можете мне тоже пожелать. Я обыкновенная душа и всегда нуждаюсь в благословениях вайшнавов. Спасибо вам большое еще раз за предоставленную возможность быть в вашем обществе. Ну и до новых встреч. Надеюсь, еще увидимся. მადლობა ძვირფასო ერთგულებო, გისურვებთ წარმატებებს ერთგულ სამსახურში და თქვენს შეგიძლიათ მისურვოთ, მეც ჭირდება წყალობა და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ამ საშუალებისთვის, რომ შევხვდით ვისაუბრეთ შრიმად ბჰაგავატამზე და შეხვედრამდე. Харе Кришна. Грантарaj Шримад Бхагаватам ки джай. Джай. Прабхупада ки джай. Джай. Прабхупада Ванинатха Васу Прабху ки джай. Jai. ки джай.